Rustavis Meri David Jikia მოსახლეობას ან შეხვედრებს აგრძელებს. Მერმა მოქალაქეები ამჯერად 17 მიკრორაიონში David აღმაშენებელი სახელობის ადმინისტრაციულ ერთეულში მიიღო. Დასაქმება და სოციალური პრობლემები ეს არის ძირითადი საკითხები, რომლის მოგვარების თხოვნითაც მერს მოსახლეობა მიმართოს. Მოქალაქეებთან შეხვედრები ტერიტორიულ ორგანოებში უკვე მეორე კვირა მიმდინარეობს. Როგორც თვითმართველ ორგანოში აცხადებენ, მოქალაქეების მიღების ახალი ფორმატი უფრო მეტი გამჭვირვალობისა და მოსახლეობისთვის საჭირო სერვისების ადგილზე მიწოდების მიზნით დაინერგა. David Jikias თქმით, ის შეხვედრებს ყველა მუნიციპალურ ერთეულში გამართავს. Მისივე განმარტებით, შეხვედრებზე მოსახლეობის მიერ დასმული პრობლემების მონიტორინგი ხდება, რის შემდეგაც რუსთავის მერია კომპეტენციის ფარგლებში ცდილობს მათ დახმარება გაუწიოს. Ექვსი ადამიანი იყო მოსული, ძირითადად საკითხები არის, ნუ მიმდინარე საკითხებიც არის ოპერაციები, დახმარებები, გარდა ამისა, ანუ სამსახურთან დაკავშირებით ჩვენ მაქსიმალურად ვთილებთ სამსახურთან მიმართებაში თუ კი შეძლებს და გვარად თქვა მოახერხებენ იმ შემოთავაზებულ ვაკანსებს, რომელიც ჩვენ შეიძლება მოვიძიოთ, მაქსიმალურად ვთილებთ რომ იყოთ მედიატორები და სამსახურები რაღაც დონეზე მოუძებნოთ, თუმცა საკმაოდ რთული არის, ანუ მაქსიმალურად ვთილებთ რომ ნებისმიერი პრობლემა რა პრობლემაც აქვს მოქალაქეს ჩვენი კომპეტენციის ფარგლებში გადავწყვიტოთ.